Dai. Nostra, no. Ჩემსალო. ჩემი ტრეკის გმირი. ცოტა, ცოტა. ცოტა. აპ, აპ, აპ. ჯერალი. იდა მეუმალო მი. და ზევი დაასრულე. ბრავო, ოპა, მოგება. დავიბალა. ბანანი მოიტანე. ბანანი მოიტანეო ვიდე. მაიცა დავიღალე. მოხსნათ? რატი ამბობთ? ასკი მოაკას დაანები თავი. აა ვირუს. კაი გადაწევი იქნება ერთ წელს გავხურდი. გადაგიდა. ნუ და ხელი ეგრე. აი ეს შოვით. შენ სწორად იგავია კამერა. დი. ერთი დოდია. შენ სწორი, შენ სწორი გიგე. ჩემი კარგი ვატი და მოგებს. აუ შენ. შენ ტაქსის გავუკვირდი. ო მოგებს. ვინ ნახე მოგებს? აჰა, მოდი. ეხლა მე ვიგუშე მაგივრე ბიჭო, დაგალდი. დაკ. აი, მოდი. ზური, კარგად გადაიხო. ინა მარცხნა გადაიხო. ეე, შე სიახანდა. ინა მარცხნა გადაიხო. მარცხნა გადაიხო. აი, შედაგენ რომ. ხო, ვიმინდა გადაიხო. ვარეს რეკლამა. ეე, ნახე ესე გავაკეთოთ. სამი გადაწევა გადაწევთ, სულ ერთი მოვიდეს. კაი, ხო. და მე მარცხნა. მე მარცხნა. სამი გადაწევა ეს ხო? წავე მარცხნა. მეორე ხო, მეორე. გასე გავხმე? რომელი შენ ტელეფონია, მერა? მოიზარეს. გასწორე ამოჩენე. დროშო დიდგარი მაგა. ვაჯა. ახალი ზაფშო გმართ ამოჩენე. მოიზარეს. მაჯერას ვაჯა. კიაჩო. ერთი ტოლი. ორი ტოლი. ა, ორი ტოლია? მას დაგიგიო. მესამე. ვიგო დიმორა ოპო. ა მესამე სტრენჩ ბადამს წული. და რეცეპშიონი. შემოდი. ჩვენ ძადეთ. Let's go. Ah! Ooh, Rino. Ooh, Marjona Sigeps Summit Knows. Summit Sounds-ზე ნიჩია და გაიყავი ჩუაში დრონი. ზური, კარგად დაიყავეს, რომ თორდე მას დააკარა. კი, გაჩო. გახურებული არის საცია? აი საცია ამ კიბო ვიდა. მე პრობლემა არ მაქვს. მიდი. ბაჯა. თან გამოჩინე. აი რა ფალანგი გამოგიჩინე ვიდა რა. ბაჯა. Let's go. მარცხენა. ანუ წაღიოს. მოდი კიდე ერთი ერთი ერთი. და ვაწუგო. აი არ გინდა მული სიმღერა. ერთი და მორჩა. გინდა ბიცებს შემოვიდეს. წაგვარდა, წაიღე. აუქი, ტიპინო წაიღე. არა უში. ეგუთნის რაც. აი, რაი.
მოკლედ წოვითი სხვაობა 50 კგ. მოიზა. Go. მოჭა. შემადგენლობასაც არ აღიცნობ უბრალოდ რა. მოკლედ არის ენერგეტიკი კარგი, შეიძლება გამოსადო. ო, მადლობა ტრექს. მადლობა ტრექს. ანრი საერთოდ გარიგაცებია. ანრი, ანრი ჩააწყო. აბა. ანრი რა მოგიდა თემ მაღაზიას გავა. გამოიწია, მე ამექნა. ხე მომიგდა თელ მაღაზიაში იყოს. ბიჭო, ბიჭო, ბიჭო. აი, წავიდა. ცოტა რომ დაგაგდება გეტყვი. რა იყო ჯოქი? Вообще, вообще. Ама урмули. Ама урмули. Я тобаро Еленас мостал. Амос дево меоре. Меоре? О. Вине зугебас. Вине зет фитес. Мы не топрим. Где? Сустепс данса. Дай. Кафеиш.